Კახეთის რეგიონის მასშტაბით ამ დროისთვის კარანტინში 64 ადამიანი რჩება. Ამ ეტაპზე მკურნალობას 1492 COVID ინფიცირებული გადის. Მათ შორის 1329 დატოვებულია ბინაზე სამკურნალოდ. 20 COVID სასტუმროში, ხოლო 123 COVID კლინიკაში რჩება. 16 პაციენტი იმყოფება სასტუმრო ჰოლიდეინში, რომელმაც COVID სასტუმროს ფუნქცია შეითავსა. Აქ მიმაგრებული უფროსი ექიმის ნიკოლოს მორავიძის თქმით, ამ ეტაპზე პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. Მდგომარეობა დამძიმდა, პროტოკოლის მიხედვით მათი გადაყვანა COVID კლინიკაში მოხდება. Მედიკოსი ამბობს, რომ ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს პაციენტების კონტროლი. Მათთვის წნევის ტემპერატურის, ასევე სუბიექტური შეგრძნებების მონიტორინგი, იმისივე თქმით, ყურადღება ექცევა ისეთ სიმპტომებს, რომლებიც შეიძლება დაავადების გართულების ინდიკატორი გახდეს. Pacientebi regulaturat imqopebia satelefono kavshirjets uprosi ekimi ambobs aseve kontroldeba covid infitsirebulebistvis daavadebastan asotsirebuli stresi. Ამჟამად ჩვენთან იმყოფება 16 პაციენტი. მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი არის. შესაბამისად, თუ დამძიმება, გართულება იქნება, გადაყოს პაციენტები COVID კლინიკაში. Pacientებთან მუდმივად ვაკონტროლებთ მონაცემებს. Ეს იქნება ტემპერატურა, წნევა, სიცხე, ამასთანავე სუბიექტური შეგრძნებები, როგორ გნომე თავს, მატა როგორ არის. Ამასთანავე ყურადღებას ვაქცევთ ისეთ სიმპტომებს, რომლებიც შეიძლება იყოს დაავადების გართულების ინდიკატორი. Მუდმივად კავშირზე ვართ, სატელეფონო კავშირზეც, თუ საჭიროება არსებობს, პირადადაც გვაქვს შეხება, შესაბამისი აღწერილობით თავისთავად. Ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ დაეხმაროთ პაციენტებს გამოჯანმრთელებაში და ამასთანავე შევამციროთ ის სტრესი, რომელიც ამ ვირუსთან ასოცირდება.